Marijuanas მოხმარებასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი აზრისკვლევის ორგანიზაცია ICT-მ გამოკითხვა ჩაატარა. Დედაქალაქის მასშტაბით თბილისის 426 მცხოვრები გამოიკითხა. Როგორც კვლევამაჩვენა, ახალგაზრდობის დიდი ნაწილი კანაფის მოხმარების წინააღმდეგია. Კითხვაზე თქვენი აზრით, მარიხუანას მოხმარება უნდა ისჯებოდეს თუ არა? Გამოკითხულთა 59%-მა უპასუხა, რომ მარიხუანას მოხმარება კანონით დასჯადია. 33% მიიჩნევს, რომ კანაფის მომხმარებლები არ უნდა ისჯებოდნენ, ხოლო 8%-ს კითხვაზე პასუხი არ აქვს. Აღმოჩნდა, რომ დიდი უმრავლესობა, დაახლოებით 60%, არის მარიხუანას წინააღმდეგი. Და აცხადებენ, რომ აუცილებლად უნდა ისჯებოდეს მარიხუანას მოხმარება. Თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ დიდი პროცენტით ამოვიდა, დაახლოებით თბილისელთა 1/13 თვლის, რომ მარიხუანას მოხმარება არ უნდა ისჯებოდეს. Სატელეფონო გამოკითხვა მაჩვენა, რომ 18 წლამდე მოქალაქეები მარიხუანას დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით უარყოფითად არიან განწყობილნი. Იურისტი ლეგალიზაციის და დეკრიმინალიზაციის ტერმინებს განმარტავს და აღნიშნავს, რომ საქართველოში დეკრიმინალიზაციის პროცესი აუცილებლად უნდა დაიწყოს. Legalizacja გულისხმობს, რომ ნების დართვა სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტული ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარების კუთხით, ხარ შეხება დეკრიმინალიზაცია, ამ შემთხვევაში საუბარია გარკვეულ წილად აკრძალვას დღეს არსებული კანონმდებლობით, როგორც გითხარით, არის ზედმეტად მკაცრი. Თინეიჯერებისგან განსხვავებით 18-დან 44 წლამდე ადამიანების მხოლოდ 27% თვლის, რომ მარიხუანას მოხმარება კანონით არ უნდა ისჯებოდეს. Გამოკითხულთა შორის შედარებით ასაკოვნები მიიჩნევენ, რომ დასჯა არ არის მიზანშეწონილი. Ნარკოლოგები კანაფის ლეგალიზებას არ ეთანხმებიან, თუმცა თვლიან, რომ დეკრიმინალიზაციის შედეგად მომხმარებელთა რაოდენობა არ გაიზრდება. Არ ამგონია, რომ ეხა იყოს ნაკლები მომხმარებელთა რიცხვი, რაც მარიხუანას უბრალოდ ეხა დასჯადია და მე არ ფიქრობ, რომ მარიხუანის მომხმარებელი უნდა იყოს დასჯილი. ეს მისი არჩევანია, უნდა მოწიოს, უნდა არა. ამ ეტაპზე მარიხუანას მოხმარება დასჯადია და 6 თვიდან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.